Zestaponis meriis, ganatlebis culturis, zecuta datvis, sportisa ta ahalgazardobis sakmeta, samsahuri tradițiulat, fotogamopena concurs, murik jerziat schadebs. Totchmedidan odstat schrats lamde, moparuli fotografebi namușeurebs armuadgenin temaze, cemi samșoblo akaris. Concursis pirobebis mihedvit, munatilem hut mai samde undat aradginos, ertian ori sa concurso fotomasala, romelic chacerili undaios, discuzian mehsierebis paratse. Camuvleni იქნებიან პრიზიორები, ასევე დასახელდება ჟიურის სიმპათია, რომელთათვისაც განსაზრული იქნება სიგელები და ფულადი ჯილდოები. Მეტ ინფორმაციას კონკურსის პირობებთან დაკავშირებით ტურიზმისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამსახურის უფროსი სპეციალისტი სოფიო კოპალიანი გვეტყვის. Ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერიის ინიციატივით 26 მაისს ტარდება ფოტოკონკურსი თემით ჩემი სამშობლო აქ არის. Მონაწილეობის მიღება შეუძლიათ ახალგაზრდებს 14 წლიდან 29 წლის ჩათვლით. Ფოტო წარმოდგენილი უნდა იყოს მეხსიერების ბარათზე ან დისკზე განთავსებული და მოიტანონ მერიაში ან შეუძლიათ გადმოგზავნონ კონკურსანტებმა აღნიშნული ფოტოები ელექტრონულ ფოსტაზე. Გამარჯვებულები დაჯილდოებიან ფულადი ჯილდოთი, ასევე ყველა მონაწილეს გადაეცემა სიგელი და საჩუქარი. Ფოტო შესაძლებელია იყოს როგორც ფერადი, ასევე შავ-თეთრი. Დაუშვებელია პლაგიატობა, ფოტოს მონტაჟი და უნდა იყოს ფოტო უშუალოდ კონკურსანტის მიერ გადაღებული, ასევე დაუშვებელია სხვა კონკურსებში გამარჯვებული ფოტოების მოწოდება. Ფოტოკონკურსის თემა განსაზღვრა სწორედ თარიღმა, მოგეხსენებათ 26 მაისი საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღეა და ამიტომ სასურველია, რომ ფოტოები წარმოდგენილი იყოს სამშობლოსადმი და სრულიად საქართველოსადმი მიძღვნილი ამსახველი ფოტოები. Ფოტოების წარმოდგენა უნდა მოხდეს მიმდინარე წლის 5 მაისის ჩათვლით.